სამჯერ ღონისძიება და მყარია უამრავი კეთილი სიტყვები დედის მისამართით, რაც თქმულად და დაწერილად. სათქმელი დედაზე უამრავი დარჩება, მაგრამ მოდით მოვისმინოთ ის, რაც ჩვენმა ბიბლიოთეკამ დღეისათვის თქვენთვის მოამზადა. დედა ზრდის, დედა იცავს, დედა ამაყობს თავისი შვილებით. ვადიდოთ ქალი, დედა რომის სიყვარულმაც არ იცის საზღვარი. ადამიანში რაც კი არ არის მშვენიერი, ძის სხივებითა და დედის ბზით არის შესაძლებელი. დედის სახე აცისკრონებს თითოეული შემოქმედის ფეხსა და ნამოხატებს. დედა კეთილშობილებს სწორაფერს, რასაც კი მისი მაზლიანი ხელი შეეხება. დედა წყაროა სიკეთისა და სიხარულისა, მდინარე უდიდესი, რომელიც ფილტრავს და წმენს ჩვენ სულსა და გონებას, დრო და ჟამისაგან აღრეულსა და დამტვერველს. დედა ბუდეა ჩვენი ნათელი სიზმრებისა და კაი კაცობის საგანძურია. უბიწო გამგებელია, სააღსარებლოდ რომ გიწვევს და გისმენს. დედა, როცა არასნათლად ამბობდი არას, როცა შენ ხმაში აპრილი ჟღერდა, ხსოვნაში ტკბილად ჩარჩენილ ნანას, ვინ გიმღეროდა? მშობელი დედა. სად რომ იყვნენ შუღამისანი შეიბნეს ვეფხვი დამღმე დაბლა დაიძრეს მიწანი. ამჟამად დანარჩენი სულ მუდამ გვაცოდვილებსა. ასე უკავშირებდნენ ადამიანების ბედუკულ ღმართობას თუ სვე ბედნიერებას დედის სახელს. დედავ და თვალო, ამბობს ქართველი. შენი ორი ხარი როცა გაიცი რა გათდება ჩემი სადაკვარი.